ბათუმის მერია პირველადი ასთმის უფასო დიაგნოსტიკას იწყებს. ყველა მსურველს, ვისაც მსტვინავი ხიხინი შემაწუხებელი ხველა ალერგიული სურდო აწუხებს, შეუძლია 3 მაის ბათუმის ონკოცენტრს მიმართოს. პაციენტებს ცენტრში უფასო პირომეტრიული გამოკვლევა ჩაუტარდება და ისინი კონსულტაციას მოწვეულ და ადგილობრივ მედიკოსებთან გაივლიან. აქციის ფარგლებში დაახლოებით 40 პაციენტის გამოკვლევა იგეგმება. ბათუმის ონკოცენტრში უკვე მოქმედებს ცხელი ხაზი ნომრით 27-83-22 და 595-17-97-47-40. გამოკვლევები 6 მაის ასთმის საერთაშორისო დღეს უკავშირდება. ბათუმის მერია პროგრამის გაგრძელება სამომავლოდაც გეგმავს და აპირებს ასთმით დაავადებულ პაციენტებს ბიფლიუმეტრი გადასცეს. აპარატის მისაღებად მსურველებმა ქალაქის მერიას უნდა მიმართონ. უფასო გამოკვლევების პროგრამას მერია უკვე მესამე წელი ახორციელებს. გვაქვს აქცია უფასო გასინჯვები პაციენტთათვის, რომელთაც აქვთ ასთმის პირველადი გამოვლენის მიზნით, ბრონქული ასთმის გამოვლენის მიზნით. ესე იგი, პაციენტებმა, რომლებსაც აქვთ შემაწუხებელი ხველა, მშრალი ხველა, სველი ხველა, ასევე აქვთ სუნთქვის გაძნელების ეპიზოდები, შეუძლიათ აჭარის ონკოცენტრში ჩატარდება 2014 წლის 3 მაის დილის 10 საათიდან საღამოს 18 საათამდე.